ეს არის დღის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით, გრუნდებით პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს რუსუდან შოშიტაშვილს, მარჯანიშვილის თეატრის მუზეუმის მთავარ მცველს და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ უნიკალური ექსპონატების შესახებ, რომელიც დაცული არის თეატრის მუზეუმში. ქალბატონ რუსუდან, მოდით მოგვიყევით თავად აი მუზეუმის შესახებ, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ მოსმენელებმა არ იციან ამ მუზეუმის არსებობის შესახებ, ან იციან და ნაკლები ინფორმაცია. იბა, სიამოვნებით, გამარჯობათ, მიხარია რომ დღეს თქვენთან შემილი ამ ყველაფერზე საუბარი. ჩვენი ეს არის თეატრისვე მუზეუმი, მარჯანიშვილის თეატრისვე მუზეუმი და როგორც თვითონ თეატრი არის უკვე 2022 წლის 3 ნოემბერს 94 წელი შეუსრულდება და ჩვენი მუზეუმი 92 წელს ითვლის. დაბუნებრივია, რომ ახლა ჩვენი თეატრის დაარსების ისტორია ყველა მიცის, რომ ის ქუთაისში დაარსა ბატონმა კოტე მარჯანიშვილმა 28 წელს 3 ნოემბერს გაიხსნა ეს თეატრი სპექტაკლთობლად ჩვენ ცოცხლობს და უკვე 30 წელს თეატრი გადმოვიდა თბილისში, დღეს უკვე მარჯანიშვილის თეატრში, მაშინ იყო ზუბალაშვილების სახალხო სახლი, სადაც ბინა დაიდო და აი მუზეუმი სწორედ 30 წლიდან იწყებს არსებობას როგორც მუზეუმი. და ჩვენამდე არ მინდა გამორჩეს ის ადამიანები, ვინც ეს ყველაფერი ჩემამდე მოიტანა და ჩვენამდე ბუნებრივია. ეს ყველაფერი ამ თეატრში დაცულ მასალებს თავი მოუყარა იყო ასეთი მსახიობი ბაბუ გამრეკელი, რომელიც კოტე მარჯანიშვილის პერიოდში მსახიობი იყო და შემდეგ ამ ყველაფერს რაღაცნაირად კლასიფიცირება მოახდინა იმ დროს, რაც მასალა შეიძლებოდა ყოფილიყო და აი მუზეუმის ასე ვთქვათ სახე მისცა ამ ყველაფერს. და აქედან უკვე იწყება. და საიდან გაჩნდა ეს იდეა, რატომ დაიწყო? აი ამ იდეაზე ფიქრი და ამ ნივთების შეგროვება და აბარენაკაც კითხავთ. პირველი ექსპონატი, რომელიც გაჩნდა მუზეუმში. იცით რა, მე ეს მგონია, ბუნებრივია, ეს იქნებოდა ოცხელი. როგორც ექსპონატი. აი უკვე მუზეუმში იმ დროს შექმნილი. თუმცა მოგეხსენებათ კოტე მარჯანიშვილი თბილისში ჩამოვიდა რუსეთიდან და ეროზეზე ჩამობრძანდა კოტე მარჯანიშვილი საქართველოში და თეატრი დაარსა, მან თან ჩამოიტანა მისივე სპექტაკლების ესკიზები. ასევე ცნობილი მხატვრების მიერ შესრულებული, რომელიც ჩვენს მუზეუმში ინახება. ეს ძალიან უნიკალური მასალა, იმიტომ რომ ადრე რამოდენიმე წლის წინ ბახრშინის მუზეუმის ხელოვნებაცოდნე იყო ჩამოსული ჩვენი ნამუშევრების დასათვალიერებლად. და მან აღნიშნა, რომ უცნაური არის, რომ ამ მხატვრების ნამუშევრები არის თქვენთან. და ანუ როგორც განძათ ესე აღიქვამდნენ. კიდე რა ექსპონატები არის? აი გამოარჯემ ესმის რომ ყველა ნივთი უნიკალური არის თავისი ისტორიითა და თავისი მნიშვნელობით, მაგრამ ყველაზე მეტად ყველა თანაბრად, რა თქმა უნდა, მუზეუმში დაცული ნებისმიერი ექსპონატი იქნება თუ დოკუმენტური მასალა, რა თქმა უნდა, ის თავის ისტორიას ატარებს, თავისი დატვირთვა აქვს და თავისი ასე ვთქვათ მნიშვნელობა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე როგორც მუზეუმის მთავარი მცველი ვამაყობ პეტრე ოცხელის უნიკალური შედევრებით. ეს არის ეს არ არის მხოლოდ ესკიზი სპექტაკლისთვის, რასაც ვეწახით, ხო, ანუ ძირითადად თეატრისავე მუზეუმში ინახება სპექტაკლისთვის გაკეთებული ესკიზები, ეს არის კოსტიუმის და დეკორაციის ესკიზი. მაგრამ პეტრეს შემოქმედებაში ჩემთვის ეს არ არის ესკიზი, რომელიც სპექტაკლისთვის, ეს არის დამოუკიდებლად ცალკე ხელოვნების ნიმუში და საერთოდაც პეტრე ოცხელი მე ვთვლი, რომ მან გაუსწრო დროს. იმიტომ რომ იცით დღეს, როდესაც ვუყურებთ მის ნამუშევრებს, სულ არ გრჩება შთაბეჭდილება, რომ ეს შეიქმნა 28-29 ხვდებით რამდენი წლის წინ და ეს ადამიანი აზროვნებდა იმ დროს. ამ დროის ენაზე მეტყველებდა თავისი ასე ვთქვათ ხელოვნების გამოხატულების ფორმებით. და აი დღემდე ალბათ ეს იწევს დამთვალიერებელშიც გაოცებას იმ გაგებით, რომ დღეს ის ისეთი თანამედროვეა, რომ ალბათ აი დღეს შექმნილი ნამუშევარი შეიძლება ვერ ყოფილიყო ისეთი თანამედროვე ახმის თვალსაზრისით და თუნდაც იმ არსით, როგორც აი დეკორაციის, აი როგორ აღიქვამდა ის ამ ყველაფერს და ეს ალბათ დიდი განძია. არა მარტო ჩემი მუზეუმისთვის და ჩვენი ზოგადად
მთელი ქვეყნისთვის, კი? კიდევ რა ინახება? არის არა მხოლოდ ესკიზები, ხო, საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი არის. კი, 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 ან მარტო პეტრეულის ხელის ნამუშევრები არის ჩვენთან არის ასევე. დავით კაკაბაძის, ლადო გუდიაშვილის, სოლიკო ვირსალაძის, კორნელი სანაძის, ელენე ახვლედიანის ლადო გუდიაშვილი ვახსენთ, მათი ასევე ესკიზები ორიგინალის სახით ცხადია და ჩვენ საგამოფენო სივრცეში ხშირად ვაკეთებთ ხოლმე ექსპონატების გამოფენას, უბრალოდ ახლა ამ ქვეყანაში არსებულ კი პირობებში ცოტა რთულია, ხო, ეს ყველაფერი, თუმცა ჩვენ მოვასწართ მუზეუმი განვაახლეთ, ასე თქვა, სხვა სიცოცხლე შთავბერეთ ჩვენს მუზეუმს და ძალიან მიხარია ეს ამბავი, მოვასწარით, აი გაიხსნა ეს მუზეუმი, ანუ რემონტის შემდეგ და უკვე პანდემიაც და ჩავიკეტეთ, თუმცა კი ძალიან კარგი რეგულაციების დაცვით მაინც არ შეიძლება დამთვალიერებლების სპექტაკლები რაღაცნაირად ხო ნელა, ხო, მაგრამ მუზეუმი ხა 1 და 2 ადამიანი ალბათ შეიძლება, თან პატარა სივრცეა, ხო, საგამოფენო სივრცე და ალბათ შეიძლება, როგორ არა, მაგრამ აი ამ მდგომარეობამ ცოტა შეგვაფერხა. კი, მე ჩვენ პროექტიც ქონდა თეატრს საგამანათლებლო პროექტი. თავიდან იყო სკოლის მოსწავლეებისთვის, მაგრამ მე ისეთი კარგად მიიღო საზოგადოებამ, რომ არამხოლოდ სკოლის მოსწავლეების სურვილი იყო, არამედ ნუ ასე კი უკვე შეუზღუდავი იყო, მაგრამ ეს იყო ვირტუალურ სივრცეში თუ რეალურ სივრცეში? ვირტუალურ სივრცეში ხო არ იგეგმება, თქვა, აი იგივე საგამანათლებლო ხასიათის პროექტები. ბუნებრივია, ამაზე ნაფიქრია, იმიტომ რომ კაცმა არ იცის როდემდე შეიძლება ასე ვიყოთ და ბუნებრივია უნდა მოვერ გოთ იმ წესებს, რასაც გვთავაზობს პანდემია და რომ არ ჩამორჩეს საზოგადოება რაღაცა იმ ეტაპებს, რასაც მუზეუმი აძლევს და ჩვენ სწორედ ეს არის, ეს იყო მთავარი ამ პროექტის შექმნაშიც და ამ გამოფენების გაკეთებაშიც, რომ მუზეუმი არ ყოფილიყო მხოლოდ ის ადგილი, სადაც რაღაც წარსული ამ მხოლოდ ეს ადგილი, ანუ ჩვენ თეატრის ხელმძღვანელობასთან ერთად ეს იმიტომ კეთდება, რომ ეს არ იყოს რაღაცა ისტორია მხოლოდ ისტორიისთვის. არა, ისტორია უნდა იყოს თანამედროვეობისთვის, თანამედროვე ადამიანებისთვის და ამის გამო. კიდე რომ მოგვიყვეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რაღაცებს გიყვებით, ძალიან საინტერესო მოსაუბრებს ძანდებით და დიდი მადლობა ამისათვის. კიდე რომ მოგვიყვეთ, ექსპონატების შესახებ, რომლებიც უშუალოდ არიან დაკავშირებულები თეატრის ისტორიას. ესენი უშუალოდ ისტორიასთან დაკავშირებულები. ყველა მესმის, მაგრამ აი რაღაცა ისეთი, მესმის რომ ძალიან რთულია გამორჩევა, მაგრამ იქნებ რომელიმე გამორჩევა და საინტერესო ისტორია მოგვიყვეთ თეატრის ისტორიასთან. იქ იქ ნებისმიერი ამბავი იქნება, ნიშნი, ფურცელი, დოკუმენტი, ის თავისთავად უკვე ისტორია. ეხლა ესკიზებთან დაკავშირებით, იცდეს ხშირად მიფიქრია ხოლმე რა, რომ აი ხო არსებობს ალბათ რაღაცა ფორმა იმისა, რომ რაღაცა გაიგონ ადამიანი რას ფიქრობდა ამ დროს, შექმნის დროს იქნება თუ სხვადასხვა დროს, ხო? ან ეს დიდებული ადამიანებზია საუბარი, ელენე ახვლედიანი და ჩვენი მუზეუმის დამსახურება სწორედ ის მიმაჩნია, რომ უმრავლეს შემთხვევაში ელენე ახვლედიანი გონიათ მხოლოდ ფერწერი, ხო, ყველა ცნობიერებაში ასეა, მაგრამ რაღაცა გარკვეულ წილად გვინდოდა, რომ შეგვეხსენებინა საზოგადოებისთვის, რომ აი იგივე ლადო გუდიაშვილი იქნება, დავით კაკაბაძე თუ ელენე ახვლედიანი, ისინი არა მხოლოდ მხატვრები არიან, რომლებიც სხვადასხვა მასში მუშაობენ, არამედ ისინი არიან ასევე თეატრის მხატვრები. და ეს ადამიანები, კოტე მარჯანიშვილმა, როცა არსებდა მარჯანიშვილის თეატრი, ეს ადამიანები, ელენეც მოგეხსენებათ, კაკაბაძეც, გუდიაშვილი, საფრანგეთში საკმაოდ იმ პერიოდში მოღვაწეობდნენ, როცა ეს ელიტა, ასე ვთქვათ, ხელოვნების ძალიან ზენიტში იყო. და ამ ეს ადამიანები დადგნენ კოტე მარჯანიშვილის გვერდით, როცა ქმნიდა თეატრს და ესეც ერთგვარი ისტორიის ნაწილია, ხო? აი როგორ აღმოჩნდნენ ეს ადამიანები თეატრში და შემდგომ უკვე მათ მიერ შექმნილი ესკიზები ჩვენი მუზეუმის კუთვნილება. ჩვენთან ასევე ინახება სესილია თაყაიშვილის ანდერძის, ცნობილი ანდერძია, სადაც მისივე ხელით ნაწერი და ბუნებრივია ეს ძალიან, როგორ გითხრათ, იცით და იმასთან როცა ვეხები მე პირადად, ხო, ვეხები ხა ხშირად ბუნებრივია სამუზეუმო ექსპონატს თავისი წესების მიხედვით მოვლა უნდა და გავრთხილება, მაგრამ იცით ჯერ ის, რომ ეს დიდებული ადამიანის
დაჭდა ხო რაღაცა ფურცელი ისეთია თანაი რომ ამოხევს რა და ხო იწე ფიქს რომ როგორ შეიქმნა ეს წერილი წედ დააწერა მე რაღაცა გადახაზა ну ის წერილის შინაარსი ასეთია რომ ის ითხოვდა რომ როდესაც გარდავიცვლებიო არ მინდა ეს პომპეზური ანაშვიდები რომ ხალხი არ დაიღალოს და აი ამ იმაში იცით კიდე მისდით ადამიანობას ისმევა ხაზი რო ის რებზე ფიქრობდა ჩვენ ასევე ძალიან ცოტა ექსპონატებია თვითონ კოტე მარჯანიშვილის ნივთები იმიტომ რომ ის მერე მოგეხსენებათ წავიდა რუსეთში და შემდეგ გარდაიცვალა და ჩვენ გვაქვს სუ 63 ბისი პირადი ნივთი ეს არის სათვალის ჩასადები ეს არის ზარი ადრე იმ პერიოდის თეატრში ასე იყო რეჟისორი ზარით მოუხმობდა ტექნიკური პერსონალი იქნებოდა თუ მსახიობები და საფერფლე ვიცით რომ კოტე მარჯანიშვილი ძალიან ბევრს ეწეოდა რეპეტიციების დროს მით უმეტეს და აი სამი ნივთი იცით რაღაცა რაღაცა იმას ქმნის იცით ესე წარმოიდგენ რომ აი რეჟისორი ქმნის შედევრებს სპექტფიქროვს და რამდენი ამ ფიქრის დროს და აი ამ სპექტაკლები რომლებიც ახლა ჩვენ საუბრობთ რომ ეს ჩვენი ისტორიის ნაწილია ხო აი ამ საფერფლესთან ამ ზართან ამ თუნდაც სათვალის ბუდესთან ასოცირდება იმ გაგებით რომ შეიძლება მათ იმდენი რამე იციან ისეთი რაღაც რაც ჩვენ არ ისეთ ისტორიას ინახავენ ასევე დამთვალიერებლები როცა მოვლენ ისინი ნახულობენ ხოლმე არის ბატონი ვასოგოძიაშვილის საგრიმიურო მაგიდა მისი სკამი მის საგრიმიურო მაგიდა მისი გრიმი აწერია ვასოგოძიაშვილი თავისივე დაწერილია მის საგრიმიურო მაგიდა და ისეთი განწყობა აქვს იცით იქ დამთვალიერებელი იქნება ბავშვი უფროსი მნიშვნელობა არ აქვს რომ აი რაღაცა წარსული შენგან ძალიან შორს კი არ არის აი შენ ახლოს არის შეგილია აღიქვა და რაღაცა მიუახლოვდე აი ამ დიდებულ ადამიანებს აი ამ რაღაცის დანახვით რაღაცა შეხებით თუნდაც ხო და სწორედ აი ეს არის რომ მუზეუმი თეატრის მუზეუმი არის აი ცოცხალი ორგანიზმი ცით რატომღაც არის ხოლმე რომ მუზეუმი რაღაცა ჩუმესთან ასოცირდება და ხო რაღაცა მასთან მაგრამ აი ეს პროექტის ფარგლებში ძალიან აქტიური იყო მუზეუმი იცით და ეს ძალიან და სამ უახლესი გეგმები მდგომარეობა უახლესი გეგმები სწორედ ეფუძნება იმას რომ გავწდეთ ამ ჩაკეტილ სივრცეს და რაღაცა ვირტუალურად ცოტა რთულია ვირტუალურად მუზეუმზე საუბარი მაგრამ ცდელობა არის იმისა რომ მოვერგოთ ახალ ტენდენციებს და ყველაზე ბოლო ექსპონატი ჩვენი საუბრის ბოლოს რომლითაც გამდიდრდა მარჯანიშვილის თეატრის მუზეუმი რომელი იცით რა ეხლა აი ბოლო წლებში არა ვერ ვიტყოდი მაგრამ მხატვრები ესე დღეს ცოცხალი ადამიანები ვინც არიან ვინც მოღვაწეობენ იცით ყოველს თავის სახელოსნოებში აქვს და შემდეგ მოდის ხოლმე მუზეუმებში და ვერ ესე არავის არ გადმოუცია როგორც ასეთი მისი ნამუშევარი გვაქვს თუმცა მუზეუმი ზადალი რომ იყოს ეს ნამუშევარი სიამოვნებით ნებისმიერი ნივთი იქნება თუ დოკუმენტი მნიშვნელობა არ აქვს ის რაც ისტორიასთან კავშირში ის რაც თეატრთან უფრო მეტად გვაახლოვს აუცილებლად კი ძალიან დიდი მადლობა რუსუდან შოშიტაშვილი მარჯანიშვილის თეატრის მუზეუმის მთავარი მცველიო ჩვენი გადაცემის სტუმარი.